Yo! ეს არის Mic Drop-ის რიგით მეორე ბეთლი, სადაც მირო და გაბო დაუპირისპირდებიან ერთმანეთს. ერთი ხმაური ბიჭებისთვის. შეგახსენებთ, რომ ჩვენი სპონსორია სახელოსნო ბარი კომპანია, რომელიც პირველივე დღიდან გვერდში გვიდგას და გვასაფორტებს. ხმაური სახელოსნო ბარს. ჩვენი პარტნიორი არის კომპანია სპონსორი, რომელიც აპლიკაციის მეშვეობით ინფლუენსერებს, კონტენტ კრეატორებს და კომპანიებს აკავშირებს ერთმანეთთან. პირველი რაუნდი, გაბუ. ეი. ია, ე. მირო, დეგენერატო სირო, რა გინდა რომ დამიპირო, რა გინდა რომ დამიპირისპირო, ჩვენი ბიფი შევახვიე ისე როგორც გირო, განბარებით მოვედირო თქვენზე ვინადირო, ჩემთან მოგებაზე ოცნებებით არის ფრინო, ბრუტალური კინო ჩაგიტარე ტარანტინო, შემოვიდა ბიგი თემა უნდა დავამძიმო, სანაპიროს ბოზი ხარ იმენა სამარცხვინო, ვიცი მათემატიკა და უნდა დაგამცირო, დებილებთან პოლემიკაში ვარ ბენ შაპირო, სახელოსნოში გამოვჭედე ეს ბურატინო, შენთვის ბეთლი ადრეა, მაგრამ აქ მე ვარ პირლო, შემოვედი და შენ ვეღარ დგახარ ფეხზე, წადი ექიმს გაესინჯი არ მომწონხარ ფერზე, გიჟი არ გამაღვიძო და გაიარე წვერზე, შენ ხარ ფაზლი საჩუქარი დაბადების დღეზე, ყველაფერი არის ბაზრო რაც გაქენის წვერზე, გაბუ მწვერვალებზეა ვა შენ დარჩები ფსკერზე, ვაფშე რატო გამოხვედი რა გინდოდა ბეთლზე, როგორც არ უნდა ეცადო ვერ გარეპავ ესე, ია, სუქანი ვარ როგორც გამოცდილი თამადა და დანით უნდა დავჭრა ჩანგალზე მოსული კამანდა. მე თუ გამოვედი რეიტინგი ავარ და გადავუხადე ქელეხი და ნაბოზარი ჩაფლავდა. ია, მოვიტანე შემდეგი ბარი, გამოუშვე ბუშტებს როგორც ვესტ-ჰემის ფანი. ქუთაისელმა გავხსენი ყველა კარი, ოლივერი ვარ და უნდა გაგაცალო კანი. ამ ბითებზე ჯეკი ჩანი, თქვენი გაფუჭებული მე შევაკეთე ისე როგორც პლანი. თემა გამოაცხე როგორც ფენოვანი, მოვიპარავ ახალ წელს თითები მაქვს წებოვანი. სადღაც შუაში ხარ ღამურის და კატის, შენზე ჭორები და ჩემზე ლეგენდები დადის. დაჩი მქვია მაგრამ ბიტზე ვიჩითები გაბუ, მე და პელე ვუსაფრდებით ბოზებს როგორც ამბუ. როგორც იტაჩის მე თვალები მაქვს სისხლიანი, შემოვედი ნემსით უნდა აღცრათ ყველა ჭირიანი. ნამდვილი ვარ რეპავ ისე როგორც ბირიალი, სადაც ვდივარ ტახტზე იქ ვერ გამეფდება მირიანი. შეგახსენებთ, რომ ჩვენი პარტნიორი არის კომპანია სპონსორი, რომელიც აპლიკაციის მეშვეობით ინფლუენსერებს, კონტენტ კრეატორებს და კომპანიებს აკავშირებს ერთმანეთთან. ერთი ხმაური სპონსორებისთვის უეჭველი. ლა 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 ლა. აი მე. პირველი რაუნდი, მირო! ეს საწყალო, ლადო. ეი. ამ ბიჭებს უსმინე და ვხტები როგორც ქალიშვილის ყბები მიუჩვეველი ხარ რასაც ვიკადრებ. რვა ხარასიდან საუბრიდან ვხვდები თითქოს პატარძალის ძმები ძმაკაცებმა ჩემთვის შემოგინახეს. ია პირიქით იფსავ ცხელ ნაშას ხედავ ღიბს ნაუ მაგ ცარკის თორი თვის ტყნაუ გვაცოდინე ჩვენს და ძმებო რა ის real talk ტვინს რატო უტყნავთ ჰიპ-ჰოპს რუშით არ აყლებ თქვენ რაც გაწყობთ იმას იბაზრებთ. ია ძალიან თავხედია მირო ყლეს უსუქებს ლომის აზრი ყველას უნდა ნახოს მირო მირო გიჟი მირო ბასი სურო ოთმა კაცმა წეროთ რა მუღამი არა აზრი ისე უნდა აგრიო რომ ვერ აიწყოს თუნდაც ბაზრი არ იწყობა რა ვქნა მეტი პირველი ხარ არ ხარ კენტი ვიზუალშიც არ გაგ მეტი მირო ძველი პარლამენტი ფასად ვუწევ ბიჭი ფეთი მე ვარ უჩა შენ ხარ ქეთი 220 არ მაგვედი დაგსაწვალებ არ ხარ ბედი არა არ გესმის შენ ლირიკა თესლია ასუქებს ნუღავ ექვსის მერე გოგოს თუ ტრეკებით ვერ კერა შენ ჩემმა გაეშვი მუსიკას ლექსი წერე ვარ გიჟების გიდი მე სულ მინდა მეტი მე მკიდი ამ მშვიდობა მკიდი ამ ტედი აღრევს ხო დაიჯვიკა იზმა შენობა ზანზარებ და უცებ გაისვა და ისისხმა მახაზი გაისისხლა ათენებს სიამე სიდისი აწუხებს აისისას ეს არის პიტარა სტიყოვან დილით ჩაისისხამს კი მეც ვისხამ ოღონდ უნდა ვისხა ჩაისისხლალ დაგტენით ამ წრეში ხალხს და იდახს თუ იგზნობ მაგ ყბებში გიჟი ნაგაზი ვიშიში სუნი ვიგრძენი მე შენში შენ ხარ ცუცი კი შენს გვავს გლებიცა შეჭამენ შავ ხევში ისე გაგაბახებ აღარავინ მიგიღებ დაცემში კაი ნუ გაიჯვი ძმა იმყოფინე ძმაკაცის ტაში ერთადერთია ვინც ვერ ეტევა ჯიუნას ყბაში შენ ხარ ინცესტური ძროხის მიუწვდომელი ქრაში მისი დაგონი ხარ სურვილია გაგაპოს ტყნაში დაგტენით ამ წრეში ხალხს დაიდახ თუ იგზნობ მაგ ვეფში გიჟი ნაგაზი ვიშიში სუნი ვიგრძენი მე შენში შენ ხარ ცუცი კი შენს გვავს გლებიცა შეჭამენ შავ ხევში ისე გაგაბახებ აღარავინ მიგიღებ და თემში.. მეორე რაუნდი, გაბუ! Yeah. What up, my G? აიმე. Yeah. Hey, hey. ერთი ერთზე გამოხვედი, მაგრამ გამაზე გოლი ბოლომდე შეგჭამ, მერე მეყოლება ლამაზი ცოლია. ყველაფერს ყიდით როგორც თბილისი მოლი, ეს არის თბილისური როკ-ენ-როლია. შენ ხარ პოპის მომღერალი როგორც მადონა, ვარ სოლო ლაკელი და დაგადგები როგორც კალდუნა. მე ამ ბოზებთან არ გამიხსნია შუტკა, მე სულ ფეხებზე მკიდია ვისია ეს ბუტკა. ახლა ვანებან იმეს და გინდა ბათლი, ეს კიდევ ერთი ფაქტი რომ ორიგინალს თარგმნი. მე ვარ მსუქანი და არ მეყოფა ტახტი, მაგრამ მირო, არ მინდა რომ გავხდე, ბევრი გაკლია შენ რომ მოხვიდე ჩემამდე, სქილი უნდა მოიმატო თუ გინდა რომ გავდე. მართალია გამختარი ვიყავი ცოტა ადრე, მაგრამ რომ არ გავდე 100 კილო მოვიმატე. ჩემი მძიმე ფანჩი პატარა ადგილზე დარჩი, გირჩევ გადაიმალო თუ შევედი აზარტში. ღმერთს უნდა უთხრა მადლობა ვაფშე თუ გადარჩი. რაც მინდა მე ფინიში შენ დაგამთავ შეგიყამ მე ფერთა გამართო და ისევ ეგრე დარჩები, როგორც კატა თაქვშე ზუსტად ეგრე გეთამაშები. ტრეკს რო ჩართავ და რომ მოусმენ მითხარი რა შვებ, დროა ჭკუაზე მოგიყვანოთ ეს უზრდელი ბავშვები. 2-2-ზე რო გამოტყნაურდა თესლი, სახელიც ვერ ახსენა ისე მესროლა გესლი. ტრაკი თუ გაქვს პირში გეთქვა შორი და რომ მესვრი, ვაკელი ხარ, მაგრამ ვერ იქნები ჩემზე ძერს კი. ვნახე როგორ მომრავდნენ ეს ძალით განგსტერები, გენგსად ვერ დაგიძახებთ თქვენ უფრო კლასტერები. მომიყვანეთ ნიჭიერები და თქვენი მასტერები, მე ვიქნები მასწავლებელი თქვენ კიდე კლასელები. ჯლიფი ნახა შვილო წადი ლოგო პეთა ნიარე, ხო ხედავ რომ მეორე რაუნდშიც გადაგიარე. შენზე თესლი რო არ მივხვდი მალევე აღიარე, კიდე დიდხანს გავლატავე ცოტა დავაგვიანე. შეაწვინე მე პროექტი გავაპიარე, როცა მირო ყრეზე სპინერი ვიდავა ტრიალე, მერე ეს ვიდეო ინტერნეტში გავაზიარე, თითო მოვიდნენ და მე ყველა ვაზიარე. შეგიხამე ფერთა გამაქვს ქუთაისურია ძამა, ცოტა მძიმე ხასიათი, ცოტა დასავლური ჰავა, მივაყოლებ 1-2 და ეს სეზონის მალე გავა, გაბუ რო ჩემპიონია ამას არ ჭირდება და ბუმ ჰას გაბუ უწევს ხმას, ხედ ქავს დინამიკებს აბაუნსებს ხალხს, ბუმ ჰას გაბუ უწევს ხმას, ხედ ქავს დინამიკებს აბაუნსებს ხალხს, ბუმ გაბუ უწევს ხმას, ხედ ქავს დინამიკებს აბაუნსებს ხალხს, ბუმ ჰას გაბუ უწევს ხმას, ხედ ქავს დინამიკებს. შეგახსენებთ, რომ ჩვენი უცვლელი პარტნიორი, სპონსორი, მხარდამჭერი, მეგობარი ძმაკაცი არის სახელოსნო ბარი. მეორე რაუნდი, მირო! წინ წლის არსება გამოცნობას ქრაუც მივანდობ. დიდი ტანი დიდი ტავი ხო კი ვეშაპზე ვბაზრობ. მისნაირმა თეთრმა დაადო და ღამე მოთქვამდა ესო ლურჯი იყოს გურამიკოს დაშებს მოკლავ დაბატერილმა და დორი ძროხის თავზე ვარდი დავდე. და ეხლა რასაც ვიზავ არ გაგივლის ქორწილამდე. ძმა გამჯას არალი ხარ ერთ თონიში ვერ ჩაგატევს ტესტავ ლირიკას და მერე ხვდები რა მიზეზი გვეყლე მოსწავლე ღამე და საკეთებ სარენდოს კამერის მონებო სახლში შეიპარაყლე და გელახამე თუ შვილებს ვერ აკეთებ გაბუს უთხარი და მიგინა თევზმად გინდა შენს მაგრამ მანდ არ მიგიშვებს და თუ რამე გამოუაპელებ ბოზებს გიკისრებს. მოვა დრო განიშნებს დღეს არის ჩვენი დღე ხო მე მზადა ვარ გელაძია პირი გამიღე. ის ადუნებს სახე ეს ელის ოქრო წვიმის წვეს გაბუ არის დიღმის პოზი და ტყუილად იწივლებს ია როცა ვიკიდებ ქილებს დაბოლილი ექიმი ვქვაქრობ ყიმილებს. შედეგი მელის ვაფუჭებ ფრი სპინებს არ ვჯერდები იზი ვინებს და ბოლოს დოლარში გავიქვიცავ სტრესს ია. შენ გაქვს წყნარი ცხოვრება და დიდი დიღმის ქარი გრევს. იმხელა ხარ ბარიგები შენ შიდებენ კალიკებს. კარგ ბიძიებს ხურდა გვინდა ნუ ახდები კაიე შენი ერთადერთი ვარიანტი სცენა დაინგრეს. სასწაული დღესაა წყლე რატო ამოვიდა ვარდი მე არ დამითესავს. ყველა ებრძვის მიროს მაგრამ ვერ ისწავლეს დღესაც. პროჭი დამრიგებელი და არ დავიკიდე ლესან. ისეთი ჭლუნგია ვერ ხვდება მეტაფორა სირის თხოვა ყლესთან და ერეკა სირიც დოქთან ქოლავს ლაბირინთებს ჩემით გავივლი და წარმატებაც მოვა. შენ შევიცავდი არ მინდოდა ვინმესთვის მეთხოვა. ამ სიჩუმეში ვხედავ გზას და სულ ყლეზე კიმდია მე ამ გზაზე ვინ მიდგას. ამ მათ გარეშე დათუნიას ნული ფასი თან ეს ფიქრი დაჩის ჭამს და ჭკუიდან შლის მას ია. ამ ბიძოს რეალებ და ვჯედავ შენ ვეცი ღია ნეგა სამი დაღსპლიუს ქილი როცა ბინჯულ ამბობს ხედავ. იდაღს ვასვენებ და ესენა კარიერებს შლის. დიჩი რა იყო მიშა ხარ ბუტაფორიებს რო ჭედავ. რას ბაზრობ ყლეზე მთავარია ვიდით რეპერს გევხარ. ძმა თეთრი პატრიკი ხარ ანდერგრაუნდშიც რო ყლე ხარ. ვარ სხვა ურომებს მოგიწყობ უკანასკნელი ჯედო. ეხლა ნახეთ ოიმე. ის წერს გულის ამაჩუყებელს. უბრის მახინჯ გოგოებზე მის ტექნიკას ტესტავს. გოგოს ელოდება წლებს, თვეებს. გოგოს ელოდები შეჩემისა თუ ჯეტია ექვს. მანდ ისე ბაზრობი უკვე გამოკირებული ხარ. გოგომ კი იცოდა, მაგრამ დარწმუნდა რომ გამოსირებული ხარ. ზარდის ღირებული ხარ, არენდო იმას ვინც გისვეს გაფუჩინებული ხარ. აგრძელებს ტირილებს, რა ქნას კი ვერ იკიდებს, მაგრამ ისე უკრებს ისე გაბულ ვერ იძინებს თურმე. დაჩის გულის დარდი ფარავს გაბუს ამბიციებს. ედო წვილი იყო დაჩი, მაგრამ დარდში გაგვიციეს. კაი, მოიხოდე ბიჭო, დაგვანახე ძალაძიებს, თორე მერე ვინ მიხედავს პელეძიას ინვენტარს. ზოგი პელეს ექიმია, ხო ეს დამლაგებელს გავს. ხო და ვაფრენინებთ ექიმსაც და დამლაგებელსაც, ია. როგორი გრძნობა, როცა შენ ტყვნას, აი შენი აიდოლი ხედავს, იმენა საძმაკაცო ზარალი, ამბეთში ხარ სუროგატი დედა, დელივერი შენია, დალშე შენი არ არის. ეი, ეი, ეი. იოუ. ესე იგი მზად ვართ მესამე რაუნდებისთვის. დაუშვ. მზად ვართ მესამე რაუნდებისთვის. Yeah. მესამე რაუნდი გაბუ! ე. Yeah. What up, Mikey? ბევრმა მკითხა ვისთან გაქო ბეთლი და ვის გაურისკე, მერე ვუთხარ იმი რო და მითხრეს აუ ის ყლე. შემოვედი და მოვიდა თქვენი განკითხვის დღე, დღეის მერე ვაფშე სულ გაქრება ოზონის შრე. ვაგრძელებ ბაზარს, ვშლი აქ თემა ჩემზე თესლად ვინ გარეპავს, ბიგზე თუ ბაზარი შემყავს, ვაწყობ ტორნადოს და სეტყვას, გიძე მაღალი ამპერი, ეს ბიჭები გადავჭერი, ტორნადო ვარ ამ ბედში სახელოსნოს ავხადეჭერი. როგორ გჯერათ მირომ როგორ უნდა მომიგოს, შენ ხარ არასწორი და მე გაგატარებ კოლიდორს, კამერებსაც მოუწევს ყველაფერი გადაიღოს, ნახოთ რისი ტრაკი გაქვს, მე აქვე გიწყობ პოლიგონს. ია, იცოდეთ რო გადის, მოვიდა გაბუ და ბომბავს ბიტს, მოვიდა მირო და მოწყდავს ტვინს, გაბუ ბიზიაც და მარადის, ამ ბიტსაც მოვიგებ რად უნდა ფიც, შენი სიტყვები მე წინასწარ ვიც, წიგნების თარობა რაუნდი ბლიც, თან არ მოხვიდე პატარა კვიც, და მე ცუდი და დოქაგი შოუები ჩავშალე, რაღაცა მოყვარეობა ხაიფში არ გავცვალე, მაგრამ გომობა და შენამდე ტობა და მათ არ ვისა ვიც არ მეხება და გვერდზე გამეცალ, მივაყარე ლირიკა და გადაკეტეს კარები, როგორც არ უნდა ეცადო ესა დაიმალები, არ მინდა მე შენი წყვილი მასები და ფანები, ჩემმა ტრეკებმა მოიცვა გზები და განედი, ბიტზე მე მუდამ ვიქნები ყველგან მე იმ პერსონა და სიმართლეს თვალი უნდა გაუსწოროთ ეს დროა, მე ბიტზე ფერარი და თქვენთვის იქნება ეს ბოლა, შევეცი ყველას ვინც მე მუქნებოდა და მესროლა, ვინც გავს ის კლავს მე და დემას ვინც ყნავს ის მოიყვანე ჩემთან და ჩახრის თავს და ემგონება თავს ისედაც რას გავს, არა თემას ტნავს თავის თავს კლავს, კიდე გიწელავ დროს, ია მეწოდები შენ პროს და გადაგიარე გადმოგიარე პროსტა ვერსები დროს ვკლავ, ამოცნობა დღეს რთულია მტრის, მოვედი და ისევ ბომბავ ბიტს, ჩემი ლაინები მსხვილი კალიბრიანი და თქვენი ფანჩები კიდე გავსდით, ყველა არასწორი და იდება ძირს, გასწავლი შენი თუ ვერ კეტავ პირს, ისე აგნა რომ ღამით გამოკეტო წლები ვერ ეღირსო შენ სინათლეს დღის, დროს თუ ვერ იკავებ ვაფშე ნუღარ არ გარეპავ და მე სახეს გაძრობ მაშინაც თუ როჟას დაკერავ, სულ რო პროშზე გადაიხებ ბიჭო მაინც გაქერავ, გარეთზე პირად ვიცი ის რასაც შენ ეხლა ხედავ და ისევ იცოდეთ რო გადის, მოვიდა გაბუ და ბომბავს ბიტს, მოვიდა მირო და მოწყდავს ტვინს, გაბუ ბიზიას და მარადის, მოვედი და დაგანახეთ როგორია კლასი, ყველა გაბლაკავებული ადგილებზე დავს, ვხედავდი რომ ბევრს ეჭვი გეპარებოდათ მე მგონი, გაბუ ბიტზე თუ მოვიდა იქ წაიღო სეზონი. რაუნდ. ჩვენი პარტნიორია IT დევერული კომპანია ტელოსი. გივი! აუ კაი რა, რა ბიტია, რა ბიჭია, ეს ვინ მომითრიე? კაი რა, ბიჭი, აი ეს ხვენია? კაი რა, კაი რა. კაი, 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 ხავია რა ბოდიში. გივი. აა შენი დედა. ყური გინდა? აუ კაი რა. კაი, რა კაი ხარ. კაი რა. What up, Mikey? კაი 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 ულიმიტო beats როგორც sky fly high ვიცი მე ვიცი შენ ვიცი ნე მთელი დღე თითქოს მოსაწევი რაუნდია კაი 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 იხსნება კარიბჭე თითქოს my sky time ნუ ენდობი ბეს თუ ხარ შიგნიდან ყლე კი არ უნდა ენდო შეეგუო მაშინ. მაგარი ხოდია გავხდარი მომბეს და მომართვეს უქანი ბოზი. გინდა შენ რო იყო პირველი კი ძამი იქნები პირველი აგარიოში. თემში რო ავიღო გაბუგა დავიღო შემრჩება მარტო მესალა. ჰალკის ვერ გახდები და თუ გამწვანდები წანა თემ იწყება ზურმუხტის ხანა. ვარ კრისტალი კაცი როგორც Ben 10 flow-ებს ვისვლი ყველა არის შემტე ვირთხებ დაგენახებ განგსტას მენდე ენდემური flows ველზე. ისე რო იცოდეთ გაბუ ბავშვობაში ვაფშე სხვა გზების გარბოდა. ცნობილი სცენარი ხო ისა ჩაგრავდნენ ბოლოში სულ ყველა ძაღლობდა. კაი ნუ შეგვეცი დამაგო კატებმა სულ ყველა მაკეთოს რაც სურს და მომენტო როჟები რას ნებეთ ლავებით მორევში ჩაგითევს გაგუდავთ. როცა მე სკოლაში ბევრზე ვწერ მინდა რომ ჩემივე სიტყვებით ვანათო სცენა. ან როდესაც ყელი ბავში ამაყობს წირებით რომელმაც მოყუთი შკოდაში ცემა. ამავე სისტემურ ხაბანში მიხვდა რომ ვერ წახვალ წინ თუ ალოკე. პელესტრაკის გემო როგორი იქნება მე ჩესნად არ ვიცი ვაცალოდ მოყვეს. ან არა გრძნობაა გელაჯან როცა შენ სათუთად გეხება მსუქანი ძაღლი. ო მიხვდი როცა შენ ქციოდა კარებს არ აღებდი ძილი წინ გაბუთი გაფი. მაგარი კამანდა იმენა შეკრული თქვენ გამო ყოველთვის იჯება ტახტი. მის მერე ქარია დიღომში როცა შენ უბანში საჭირო ხურდაზე ახტი. შექლივა ვაფშე რა გელაპარაკო. მოახსენს კანონით გელაპარაკო. გაბუგა იზრდება ყლე რო დავარხო. უნდა და გასვენო დედაქალაქო. ბელი დაწყებიდან სცენაზე შეძლებს რომ ამბოცი სუკანი ცელები ნახოთ. რაღაც მინდა გითხრა პასუხი კი ვიცი პასუხი იქნება ხომ არა რატო? ეს ჩემი საგა იზარდა მათში ბარში მავგზავდი თავში რო ვაცა სლაში თან მაქვს ცოტა უცნაური ტაქტიკა. ჯერ ვახლი თავში თითქმის კარში ექიმს დავცინო რო ტაქტში დავწვით ესე შევაწებები ბიჭებს ნაწილ-ნაწილ. მოვაცლი სახეს და გავყინავ დავაბლენდერებ და დავგრინავ. მიყურებს თან ხვდება რო გიჟი ვარ მარიდებს თავს. იცის რომ მირუ აქ არ ჩინებს ხალხს მაგრამ ვერ გამიტბის რამხელა იმენ არიანას ამბრელა ანკეტა. საწოლში ან გაბუ ანკეტა. მე მომაქვს სეზონი უგავს ამ უნიჭობს უკანი ბოძის ცხელია სეზონი შენთვის მაგ რაღაცა თბილი და პირდაპირ კანიდან ბოსვი. ანაბერში დავტოვებ შენზე და მე და ჩემ ბიჭები გავცხებით პირველი ხორცის ბუჩულად ურების დაკლა მომიწევს რო ყელზე ჩემ მოვიცვალ ფაინალ ბოსია. მე იცი მე გადავამეტე მომდევნო სხვები ვარდება პოკეტებში. წარიელი იყო ეხა მაკე MC to the back to the back ქუჩის მარკეტებში. მირუა confident confident მე სხვებში ჩაუვარ და გაბუნია კონდი ეს ბოს ბიჩეს. ჩემ ფლოუზე ბომბი და ბომბი მე ყველაზე ბომბი და მე ვიცოდი რომ ამ ბედს მოვიგებდი. მეგონა ბიძე დოკი რამე ლაინს დაგაწევდა. მაგრამ დოკის ბედი ვნახე და ვიცი რომ უკეთეს ვერ დაწერდა. მირო დადებულ პირობას ასრულებს. პაციენტი მოგიკლა. სეზონობს დაელოდე, პირი უნდა მოგიტყნა. შენ პედერასტო შენ. მოკლედ გადავედით შეფასებაზე და შეფასებას დავიწყებ ისევ მე, იმიტომ რომ ბოლო არ მინდა. მოკლედ, რაც შეეხება ლირიკას. ლირიკა შენთან რაღაც მომენტში არ მესმოდა, მიუხედავად იმისა, რომ ყურსასმენი მაქვს, რაც ჩემთვის ცოტა რთული ამბავი იყო, იმიტომ რომ როგორც აღვნიშნეთ, აქ ლირიკას ძალიან ვაქცევთ ყურადღებას უვიჭველი და ბევრი რაღაც დამაკლდა იტოგში რა. შენთან უფრო ძლიერ ლირიკას ველოდი, უფრო მეტ ძლიერ პანჩს ველოდი. ნუ საბოლოო ჯამში ლირიკით ბოლომდე აღფრთოვანებული მე პირადად არ ვარ. რაც შეეხება ფლოუს და ტექნიკას, ორივე ძალიან ტექნიკური MC ხართ, უბრალოდ აქ იყო რაღაც პუნქტში ოდნავ გადახრები, ოღონდ რომელ მხარეს ამას მერე ქულა გადაწყვეტს და მაგ ყველაფერს გავიგებთ უშუალოდ ქულების შედეგებით, თუ ვინ გადავიდა შემდეგ ეტაპზე. ხო, ნუ ეგ ამბავია. დანარჩენი მოусმინოთ ახლა უკვე პელეს, ერთი ხმაური პელესთვის. აუ. წინა ბეთლთან შედარებით დელივერი უკვე ვაფშე სხვა ლეველზე იყო ორივე მხრიდან. ჩვეულებრივად მესმოდა ორივე ტიპი რას ბაზრობდა. წინა ბეთლში რაც ვთქვი, რომ აქ არის აბაცლაო ბითები და ამ ბითებს სჭირდება სპეციფიკური პანჩლაინების დაწერა. გაბუსგან დავამუღამე ეგ რა, ერთ one-liner-ები, იმიტომ რომ ეს არ არის აკაპელა, არ გაქვს იმის საშუალება, რომ 8 ლაინიანი სეტაპი გააკეთო რა. ანუ შენგან როგორი თემა იყო, იცი? ანუ ეგ შენი რაღაც პანჩლაინები მე მეხებოდა თუ არ მეხებოდა, მე პირადად არ მაინტერესებს. უბრალოდ გაბუს ყველა პანჩლაინი შენზე გქონდა. შენ გაბუზე ქონდა ცოტა პანჩლაინი და ბევრი სხვა ვიღაცაზე, ვისაც არ ებეცლავები ამ მომენტში. ამიტომ ფლოუები ისეთი პონტი იყო, რომ ანუ ერთმანეთს ჯობნიდით ყოველ შემდეგ რაუნდში რა. და კრაუდ კონტროლი ისეთი პონტია, რომ მარტო შენი ანები რო ყვირიან, მაგას კრაუდ კონტროლში ვერავის ვერ ჩაუთვლი რა. ამიტომ დანარჩენს რავი ქულები იტყვის. იო, ერთი ხმა ორი პელესთვის. მოусმინოთ მაიქის, რომელიც ამ პროექტის ჟიურისთან ერთად ასევე არის ამ პროექტის ბითმეიქერი, ერთ-ერთი ბითმეიქერი, შარაუთი აზრაელს, არ ვიცი სად ხარ აზრაელ. მაიკ. ჩემთვის საკმაოდ თანაბარი იყო, ჩემთვის კრაუდი. ლირიკა სხვათა შორის ორივეს კარგი ქონდათ. შენი flow switch-ები ძალიან მომეწონა, უბრალოდ შესრულების მომენტში ქონდა პრობლემები დიქციასთან დაკავშირებით, რაღაც მომენტში მგონია რომ აცდი, იმიტომ რომ ეგრე მესმა და. ხო, ნუ ყოველ შემთხვევაში გულები თავისას იზავს, მადლობა ორივეს, ძალიან მაგარი ბეთლი იყო. მე თავიდანვე გითხარით, მოდი ეს ხალხმაც რო პრობლემად არ მოიღოს, მე თავიდანვე გითხარით, რომ თუ გინდათ ყურები შეგვიძლია მოგცეთ, მაგრამ შევთანხმდით, რომ ყურები არ გექნებოდათ, იმიტომ რომ დინამიკი გაქვს ყურთან, ეგრევე და პლუს ამას გითხარით, რომ თუ რაღაცა არ გესმით და თუ რაღაცა ტექნიკური გაუმართაობაა და ამას გრძნობთ, გაჩერდით, ეგ არ არის ქულის დაკლება. ეგეც გითხარით. შესაბამისად უნდა გაჩერებულიყავით თუ ტექნიკური პრობლემა იყო, მაგრამ მე რადგანაც ყურსასმენები მიკეთიო, ვფიქრობ, რომ იქ ტექნიკური problემა საერთოდ არ ყოფილა. ქულების შედეგი არის 66-72 და რაიმონდ რუცის და მაიკ დროპის პირველ ნახევარფინალში გადადის გაბუ! ქაჯობა უნდა გავაკეთო. გულწრფელად მგონია რომ შენთან წავაგებ. ამიტომ რა შენთან ბელს მე გულს ვერ ვუდებ. მე ვარ ყველაფრის ექიმი, მაგრამ არა უროლოგი, იმიტომ რომ ყლეებს ვერ ვუგებ. შენ აკაპელაზეც წააგე და ბიტზეც. დასკვნები შენით გამოიტარე. შენ ხარ კურიერი, მაგრამ არა ინდოელი. ხო და წადი და გამოიბანე რა, всё. შეგახსენებთ, რომ ჩვენი სპონსორია სახელოსნო ბარი, ჩვენი პარტნიორი კომპანია სპონსორი. შევხვდებით შემდეგ ბეთლებზე.